მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ბაადა სპეშალ გეიმერი. ამ ვიდეოში იხილავთ 21 ღამეს. ეს არის უცნაურ ხეში ჩამაგდეს. ახლა კი ვიდეო. მარტო ვცხოვრობ, დავსეირნობ ხოლმე აქეთ-იქით. დროს ვიყვან, ასეთი პატარა სახლი მაქვს, ცოტა ღარიბი ვარ. მიჭირს. სამუშაოზე დამითხოვეს ერთი კვირით, ამიტომ არა უშავს. ერთი კვირის შემდეგ გავაგრძელებ მუშაობას და უკან არის ტყე და ამავდროულად არის რაღაც უცნაური ხე. ამ ხესთან ახლოს არასდროს არ მივსულვარ. და რაღაც განათებებიც არის უკან. აქ ასევე არის დიდი ორმო და ქეივი. და ახლა მინდა მივიდე აქ თუ რეალურად რა ხდება. მაგრამ მოდი ჯერჯერობით თავს შევიკავებ რაღაც დროებით, რაღაც თარბო მეხვევა, რაღაც ძილი მინდა. ამიტომ დავიძინებ რა და მერე ღამე შევამოწმებ რა ალბათ რა. ახლა რაღაც თარბო დამეხვა და მაგიტო თავს შევიკავებ. ვა. გამომეღვიძა, რა ხდება? ღამეა. აჰა, ესე იგი მოსაღამოვდა. მოდი წავალ. ძალიან მაინტერესებს რა ხდება იმ ხეში და უნდა გავარკვიო. აგე განათებაც მარტო იმ ხესთან არის. თვითონ ამ ტყეში არ არის განათება, მაგრამ იმ მხარეს არის. ძალიან უცნაურია ეს ყველაფერი. მოდი აბა ერთი მივიდე აქ, რავი, ვინმე ხომ არ არის, არა? ნუ ერთი ხე არის ჩვეულებრივი რა, მგონი. რაღაც დიდი ხე არის რაღაცნაირი. კაი ხე არის ხო მგონი? აბა ჩავიხედო. ვა! ეს ძალიან უცნაური. ეს რა ხვრელია კაცო. რავი ძმაო, ეს რა ხე არის, ან რა ხდება საერთოდ ვერ გავიგე. ვაიმე! ვაიმე. ძალიან ყველაფერი მტკივა. ყველაფერი მტკივა, რა ხდება? ვაიმე თავი ძალიან მტკივა. ეს რა ადგილია? ბოლოს მახსოვს ხეს ვუყურებდი და ვიღაცამ ხელი მკრა მგონი, მაგრამ არ ვიცი ვინ არის ეგ, არც დამინახავს. ვინ მკრა ხელი, ვაიმე ძალიან ვნერვიულობ, რა ხდება? მოდი აქ, გაგანადგურო. არა, თავი გამანებე. არა, ვიბრიდები, არა, არა. გავანადგურე გემრიელად. რა ხდება? ვიღაც მოკლა? ვინ იყო? აბა ერთი შევხედო ჩემ პატიმარს რას შვრება. მოვედი, რა ხდება? გაიღვიძე? ვაიმე, ვინ ხართ თქვენ? მე ხის მონსტრი ვარ და მალე შენც გაგანადგურებ. ვაიმე. ახლა ერთ-ორ ნაჯახი უნდა დაგარტყა, რომ დაგასუსტო. რას ქვია დამასუსტოთ? უნდა დაგასუსტო, რომ ვეღარ გამექცე მაინც ბოლოს. გასუსტო. არა. ვაიმე, ვიბრიდები, დაგასუსტე. ეს რა ჩონჩხები არის? ეგ მე გავაჩინე. ჩონჩხების დასპაუნება შემიძლია. რა? რანაირად? მე ბოროტი ხე ვარ და მე ყველაფერი შემიძლია. წავედი მე. ვაიმე, ეს ჩონჩხები როგორ დაასპაუნა აქ, ვერ ვხვდები. ან როგორ გააჩინა, მაგასაც ვერ ვხვდები. ღამეა. ვაიმე ღამეა. დამეხმარეთ გთხოვთ. მაქედან ყველს აზრი არ აქვს. შენ ქალაქ გარეთ ხარ, ამიტომ ვერავინ ვერ გიშველის. ვაიმე ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ, მარტო ნიჩაბი მაქვს, მაგრამ ნიჩაბით რა უნდა გავაკეთო? იქნება და დავამტვრიო ეს ჯაჭვები რამენაირად. არა, აზრი არა აქვს. კაი. მაშინ ჯობია დავიძინო. რა ხდება? ძალიან მტკივა თავი, ვაიმე. ეს საღამო არის? ერთი დღე მეძინა? არ გავუგიჟდე. სად არის ერთი ეგ ბიჭი? ხმა რო არ გამიგონია მაგისი. ნუ თუ მთელი დღე ეძინა, აბა ერთი შევიდე. კიდე უნდა შემოვიდეს, რა უნდა ვერ გავიგე. ერთი დღე გეძინა? ვაიმე. არა. ვაიმე, აჰა, ეგრე გინდა. კაი, წამოდი ახლა, უნდა გამოგიყვანო, უნდა დაგათვალიერებინო ჩემი სახლი სანამ მოგკლავ. კარგით. კარგით, წამოვალ ახლავე. იქნება და გავიქცე რამენაირად. ვაიმე, კარები ჩაკეტილი აქვს და ვაიმე, ჩონჩხი გდია. ეს ჩემი მსხვერპლი იყო. ვაიმე. შედი სამზარეულოში, გაგიმასპინძლდები. ვაიმე. კიდე ვიღაც გდია. ამოვიღე ხორცი, ახლა დავაგდებ ერთი ცალს. არა და არ მინდა, გთხოვთ გამიშვით რამენაირად. მირთვი ადამიანის ხორცი, მირთვი. არ მინდა გთხოვთ, გამიშვით აქედან. მირთვი, თორე გაგანადგურებ. კარგით ხო? ახლავე. ძალიან ცუდია. ძალიან ცუდი იყო ჭამე. ყოჩახ, ახლა მოდი ოთახი დაათვალიერე. კარგით ახლავე. მან შედი მარჯვნივ, კარგით. კარგი ოთახია. ხო, კარგი ოთახია. სად წავიდე ახლა? მარცხნივ შედი. კარგი. ვაიმე, აქ თავი გდია კიდე. აჰაჰა. ყველას გავანადგურებ. იქნება და გავიქცე რამენაირად. ბოროტო ხევ, შეიძლება შესწები რომ დავათვალიერო? კი, რატომაც არა. ჩესტში მაინც არაფერი მიდევს. კარგით, დავათვალიერებ მაშინ. დაათვალიერე. კარგით, დავათვალიერებ. რამე უნდა მოვიფიქრო ახლა. ხუთ წუთში გაგანადგურებ, ეგეთ იცოდე. კარგით. ვაიმე, აქ შეხედეთ რა დევს, ვაი ეს გამომადგება. რა ხდება? რა გამოგადგება? ჩემი ძველი ნიჩაბი მაქვს რა ხის და მომეცი დროზე მომეცი. კარგით ახლავე. ვაიმე. კიდე შევამოწმებ რა. შეამოწმე. მაგრამ მე ცოტა სკლეროზი მაქვს, ამიტომ არ მახსოვს. არა უშავს. აქ წერაქვი დევს, შემიძლია გავიქცე. წერაქვით მე გავიქცევი. კი ბატონო. რა ხდება? უი, ახლა გამახსენდა. შენ წერაქვი იპოვე. მოდი აქ, ვაიმე! მალე რამე უნდა გავაკეთო. უნდა გავანადგურო, უნდა შევიტყუო. მოდი აქ. მოდი. გამოგკეტე. ვერ გამომკეტეთ, ახლა გამოვიქცევი და გაგანადგურებთ. ვერ გამანადგურებ. ვნახოთ. მოდი აქ. ვაიმე. ვაიმე. გაგანადგურებ. ვაიმე. ვიბრიდები, არა, არა, ვიბრიდები. არა! ჩონჩხად გადაიქცა. რატო ვერ გავიგე? ნუ არა უშავს, მთავარია გავანადგურე. როგორც იქნა გავანადგურე, მთავარი ეგ არის და სხვა რას დავეძებ. მოდი ახლა დროა რომ გავიდე აქედან. დაცვებიც არ ვიცი სად არიან, ამიტომ ამ სახლს ჩავკეტავ სხვანაირად, რომ არავინ არ შევიდეს, ეგრე ჯობია უსაფრთხოებისთვის. ეგრე ჯობია. რამენაირად უნდა ჩავკეტო აქაურობა. განათებას დავამტვრევ და არ ვიცი ჩემი სახლი სად არის. ან თვითონ ხე სად არის. ეს ძალიან უცნობი ტერიტორია არის, ამიტომ გზას გავუყვები. ეს იყო მეგობრებო უცნაურ ხეში ჩამაგდეს. ბოლოს ამ ბიჭმა თავის სახლს მიაგნო და ცხოვრობდა კარგად. ხოლო რაც შეეხება ამ ხეს, ეს ხე ისე იყო მოწყობილი, თუ ადამიანი ჩავარდებოდა პირდაპირ იმ ბოროტი ხის გალიაში მოხვდებოდა და ის ხე მას გაანადგურებდა. ძალიან ბევრი ადამიანი განადგურდა ამ ხის წყალობით, მაგრამ ამ ბიჭმა ბოლოს ეს ხე გადაწვა და. საბოლოოდ ეს ხე დაიწვა და გაქრა. თუ მოგეწონათ მეგობრებო ეს ვიდეო, დაალაიქეთ და ასევე გამოიწერეთ არხი. ახლა კი ნახვამდის.